პოლიტიკის ანალიტიკოსებსკი ოცნების მიერ დაგეგმულმა კონტრაქციამ ასლან აბაშიძე და 2003 წლის მოვლენები გაახსენა. Маши როდესაც შევარდნაძემ და აბაშიძემ კონტრაქცია დაგეგმეს თბილისში თითქოს ერთიანობის და მხარდაჭერის ილუზიის შესაქმნელად. Ამბობენ რომ ივანიშვილი ახლა უკვე ღიად მიდის ასლანიზაციის გზაზე. Ამას ანაცხადებენ რომ ყველა უნდა შეეცადოს 29 აპრილმა, ანუ ამ დღემ ჩაიაროს მშვიდად, რადგან დაპირისპირება რუსული სცენარის ნაწილია. Мне хапира да Аслан Абашидзе махсендеба, რომელიც აი ესე პროდემოკრატიულ პროტესტს რაღაცა კონტრაქციებს, რაღაც პროვოკატორებს უპირისპირებდა და როგორ დაამთავრა ძალიან კარგად გვახსოვს ყველას. ამიტომ ეს რაღაც ტიპიური აქცია არის, ტიპიური ქცევა კრიზისში მყოფი დიქტატორების და პოლიტიკური რეჟიმების და აი რომ თქვა რომ რაიმე სიურპრიზი ან მოულოდნელი იყო, ამაში მეთქი საერთოდ არა. ყველა აქცია, რომელსაც ხელისუფლება აწყობს ოპოზიციის წინააღმდეგ, არის ხელისუფლების არაადეკვატურობის გამოხატველი. ასეთ აქციებზე არასოდეს არ მოდის ხალხი თავისით. ხალხი თავის და ხელისუფლებას მოყავს. ხალხს არ ეხალისება მათ 80%-ში დგომა. არავის არ ჯერა რომ ხელისუფლების მიერ ჩატარებული მიტინგზე ხალხი არის თავისინებით მოსული. ასეთი რამ ერთი მაგონდება რომ აი გამსახურდიას მომხრეები რო იკრიბებოდნენ, ასეთ რაღაცეებზე როცა მიდის ხელისუფლება, ნუ ეს ძალიან მარტივად ნიშნავს რომ მისი საქმე ძალიან ცუდად არის. პირდაპირ შეიძლება ითქვას რომ ამით ხელისუფლებას სურს ხელი შეუწყოს სამოქალაქო დაპირისპირებას, მით უმეტეს მასში, როდესაც იცის რომ იქ პარლამენტის ირგვლივ მიმდინარეობს უწყვეტი საპროტესტო აქცია. ერთდროულად ორი აქციის და კონტრაქციის გამართვა არის რა თქმა უნდა იმის მცდელობა, რომ მოხდეს ერთგვარი დაპირისპირება სხვადასხვა ჯგუფებს შორის. ხელისუფლება სწორედ ასეც ცდილობს დაუპირისპირდეს საზოგადოებას. მას უკვე აღარ აქვს არანაირი არგუმენტი იმისთვის, რომ დაამტკიცოს რუსული კანონის აუცილებლობა.